მშენებლების პროტესტი თბილისის ზღვაზე სარკინიგზო მშენებლობაზე დასაქმებულები რამდენიმე თვეა 24 საათიან რეჟიმში მუშაობენ. ხელმძღვანელობა მათ ცალში წასვლას და დასვენებას უკძალავს. მშენებლების ანაზღაურება არარეალურად დაბალია. ბოლო ორი თვის განმავლობაში ამას გვირაბში სავენტილაციო სისტემის მოშლას დაემატა. 1200 მეტრის სიღრმეზე ჰაერის ტემპერატურა 50 გრადუსს აღწევს. სავენტილაციო სისტემის გამართვის თხოვნას კი ხელმძღვანელობასთან უსიამოვნება მოყვა. დამსაქმებელი თანამშრომლებს ფიზიკურ შეურაცხყოფაში ადანაშაულებს. ბიჭებმა გამოაცხადეს პროტესტი იმის გულიზე, რომ თუ ინტელიცია არ გაკეთდებაო, ნორმალურად ჩვენ არ შევარდით, უნდა გვირაბშიო და არ ვიმუშავებდით. თუ არ იმუშავებთ, მაშინაო წადითო სამსახურიდანაო. და მაგაზე ეთქობა მოხდა მერე სკოლი რაღაცა და პატრულს გამოუძახეს თვითონ ჩინელებმა. სიტყვასიტყვით აუხსენი, რომ ამას დღეს გავდივართ კიდე ერთ დღეს. უთმობთ ჩვენ ჯანმრთელობას მთმობთ, გავდივართ კილომეტრახევარში შევდივართ, აი ამ პირობებში ამ ბუხში მუშაობთ, ოღონდ ხვალე დაგვახოთ გვითხრა სიტყვა რომ ხვალე იქნებაო, ხო? ხვალე დაგვახოთ რომ ეს ყოვში. მოვიდა დღეს ხვალე.